ეხა შეხედეთ თქვენ აი ამას წარწერა რო უკავიათ ეხლა ირაყლიო. აი ყველაფერი ამ სასქესო ორგანოებთანდან ამ აი ამ რაღაცა სექსთან რატო გადაკავთ მაინტერესებს. ეხა ფროის აქვს ნათქვამი რომ სექსუალური დაუკმაყოფილებლობა აგრესიას იწვევსო და რა რითვერ დაკმაყოფილდით მაინტერესებს ერთი და რა ვერ დაკმაყოფილდით ასეთი. ეხა შვედეთში ტარდება ევროპის ჩემპიონატი სექსში. წადით ბოლო-ბოლო და იქ მიიღეთ მონაწილეობა თუ ძალიან გიდათ ვერ გავიგე. მანდომაც აქ უნდა ივარჯიშოთ ამ სექსში. გუჩი რაღაცა ძალიან ცხელი დღე ქონდა თურმე აბლოთიას იმ გეი აქტივისტ და იმ იმას რა ქვია იმ ლაზარეს მამას. იქა ერთად უძინიათ იმაში რა ქვია და ვერ გავიგე ეხლა რა უბედურება ესა რა არის ეხლა უკრაინაში შეტანილია ეხლა რადაში მაგალითად კანონ პროექტი ერთსქესიანი ქორწინებასთან დაკავშირებით ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ დაავალდებულა უკრაინას რომ მიიღეთო ეს ერთსქესე და წადით მიუმართავ ეხლა აი ამ ლაკა ხოშტარიას და სამნიძე წადი და დაქორწინდით უკრაინაში მიშა მშვილდაძემ თქვა რომ ბაირამ დუდუქში გაგვედოო ჩვენო იქრო თურქეთში მოიგესო და ლიბერალებსო ძალიან ცუდად გვაქვს გადებული როგორ გთხო იცით ეგ დიდი ხანია და წადი დაქორწინდით შენ და დავით ბერძენიშვილმა რო გამოვიდა იქ მიტინგზე და თქვა რომ მეო გეი აქტივისტი ვარ ხარ ვიცით რომ გეი აქტივისტი ხარ ეს არის გეი აქტივისტების ეს დემარში ეხლა აი რასაც ჩვენ ხედავთ აი ვინც არიან ამ წინა პლანზე ესენი არიან ყველარი ჩვენ ეხლა მოდის მაგათი დღესასწაული და იმედია რომ ხელისუფლება არ დაუშვათ მაგათ ბოგის და ეხლა აი ვინც წინა პლანზე დგას სწორედ აი გეი აქტივისტები და მე არ მახსოვს ისტორიაში რომ ეხლა რევოლუციები მოგვთარა და ეხლა ბოდიში და პიდარასტების რევოლუცია არ ახსოვს ისტორიას და მანდამაც ეხლა ნუ შევალთ ისტორიაში აი ამ რაღაცა ძალიან ცუდი თარიღით რა რომ საქართველოში აქ აი ეს რევოლუცია ამათმა მოაწყვეს კარვებში წადი ჩვილო და იქ იმ შვედეთში იმას ქენით იმ ევროპე და გამოაქვს აი ასე მგონია კანალიზაციის მილი გასკდა რა ქვია მათ იმაში რა ქვია პირის ღრუში როგორ მეტყველებენ ეს რა უბედურება რა არის რუსკი კარაბიდი ნახო ირაყლი რაღაცა ყველაფერი ესე იგი აი რაღაცა დაკავშირებული არის რაღაცა სექსუალურ ორი რაღაცა დაუკმაყოფილებლობასთან ამათი ნატა ფერაძეების ხელწერა მათთვის არ არსებობს მორალური ზღვარი და ბარიერი, არ არსებობს უკადრებელი, არ არსებობს რაღაც რისით შეიძლება შერცხვეთ და ეგ არის მათი ხელწერა. ეხლა არფერი მათთვის არ არსებობს სირცხვილი მარტივად რომ ვთქვათ. მაგრამ აი საფრთხის შექმნა რამდენად შეუძლიათ რეალურად. ჩვენ ხედავთ რომ ამერიკის საელჩო ხოლმე ზღვარს გადავიდა და შეკრებისა და მშვიდობიანი შეკრების უფლება და გამოხატვის თავისუფლება უწოდა აი ამ პოლიციელების შეურაცხყოფას იგივე თქვა მარტის დასაწყისში კოქტეილებს რო ისროდნენ. ჯერ ერთიც ხო აი ყველანაირად ამერი ჩვენ ეხა ერთი ნუ მიეცემა ეს ხელისუფლება თვითმყოფილებას რომ ესე იგი ვინაიდან ხალხი არ უჭერს მხარს ამათ ესე იგი ესენი ვერ მოახდენენ რევოლუციას. ხალხი არც ლიბიაში უჭერდა მხარს რომ კადაფი ჩამოგდებულიყო. ხალხი არც ჰუსეინის წინააღმდეგი იყო რო იცოდეთ რაღაცა ნაწილი იყო მაგრამ არა მთლიანი მოსახლეობა. ხალხი არც სირიაში იყო რა ქვია ასადის წინააღმდეგი მაგრამ დავინახეთ რა მოვლენები განვითარდა. არც ეგვიპტეში იყო მუბარაკის წინააღმდეგი და სხვათა შორის არც რუმინეთში იყო ჩაუშესკუს წინააღმდეგი დიქტატურად რომ მოინათლა შემდგომ და კაცმა მთლიანად გაისტუმრა დასავლეთის ვალები და უნდა ეთქვა რუმინელი ხალხისათვის რომ ჩვენ გავთავისუფლეთ დასავლეთის მარწუხებისგან იმიტომ რომ ყველა ვალი რაც ჩვენ გქონდა რუმინეთს ყველა გასტუმრებულია და ჩვენ ხა სხვანაირად დავიწყებთ ცხოვრებას აი ეს სიტყვები უნდა ეთქვა იმ მიტინგზე და დახვრიტეს ის და მისი ცოლი და ვის აქვს უფლება და ჯერ ხო გამოჩნდა მე ვის ინსპირირებული იყო ეს ყველაფერი. ამიტომ მე ვიძახი რა თქმა უნდა იქ იყო რაღაცა გარკვეული massa რომლებიც ამ ხელისუფლებებს ეწინააღმდეგებოდა მაგრამ არა ისეთი აზვირთებულად რომ ყველა წინააღმდეგი ყოფილიყო. დღესაც აქ დასაყრდენი ყავთ. მე მახსოვს ნოე ჟორდანიას ხელისუფლება, როდესაც იყო, ნუ მოღალატე იყო, რა თქმა უნდა, ეს ნოე ჟორდანია და მისი ხელისუფლება და ილიას კვლელები, მაგრამ იქ ნახე სერგო ორჯონიკიძე რო დადიოდა ქუჩაში და იმდენად ეგონათ რომ შეინარჩუნებდნენ ხელისუფლებას, არც დააპატიმრეს ორჯონიკიძე. 91-ში რო დავინახეთ, რომ არავინ ისეთ სიმართლე რო გითხრათ, დიდად შეიძლება არ წუხდა იმაზე, ვარდები ვესროლოთ და დავინახეთ, როგორ ვარდები ესროლეს მე. ამიტომ დღეს ცოტა სხვა რეალობასთან გვაქვს საქმე. ამერიკის შეერთებული შტატები პირდაპირ ღიად მონაწილეობს საქართველოს რევოლუციურ სცენარში. ეხლა, როდესაც აი ესეთი გარყვნილების პროპაგანდის ტექსტები გამოვაქვს,
Tu ძალიან უნდათ ეს ამ მიესალმებიან ქალბატონ კელი დეგნას მიიყვანონ ეს გეი აქტივისტები და ეს პლაკატები გაიკარი ჩუბზე ქალბატონო კელი. Რა უბედურება ეს რა მაინტერესებს ეხა არის ტრინმანი ხულიგდება ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში და სავსები ჯდება ამ ადამიანების დაკავება. Იმიტომ რომ ამ ადამიანებმა ეხლა რო გაიტყდეს მაგალითად ნატაფერად ეხა ძალიან ცუდი სანახავი იქნება მაგი მაგ გაიტყლებული რო გამოვიდეს რუსთავზე მაგრამ რო გაიტყდეს ეხლა მაგათმა შეიძლება თქვა რომ ეს არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება და მე ამით გამოვხატავ პროტესტო. Ეს არის საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევა. Ამიტომ ეხლა თქვენ შეიძლება რაც მიგაჩნიათ გამოხატვის თავისუფლება, ეს არ ჯდება კანონის ნორმებში. Და აქედან გამომდინარე რეაგირება იყო საკადრის ეხლა იმ გრიგორიანმა იმ ეხლა მოდიოდი და ნახე პოლიციას ესე იგი ხელი კრა და შეურაცხყოფა მიაყენა. Ეგეთი რამე რო 5 ივლისს გაკეთებული იყო. Გრიგორიანის პედარასთან ერთად რო დაიძინა ხო ხო თქვი აბლოთიასთან. Ხო ალბათ იმ ევროპის ჩემპიონატისთვის ემზადებიან. Მაგის ვიდეო მიმართვა Facebook-ში ჩაწერა და ინტერნეტში გავრცელდა პოლიციელებს პირდაპირ ემუქრება. Რომელო მთელი ჩემი ცხოვრება ვიცხოვრებ იმისთვის რომ თქვენ გაგებინოთ პასუხიო და ჩემი შვილი რომ ყველაზე ცუდი რა არის ბატონო ჯაბა იცი უნივერსიტეტები აქვს ჩართული ამ ყველაფერში ილიას უნივერსიტეტის მთლიანმა შემადგენლობა მოაწერა ხელი რომ ჩვენ რაღაცა ზეწოლა არისო ჩვენზეო რა ვიცი რა ზეწოლა ვინ ახორციელებს შეიძლება ერთი მაგაზე ზეწოლას და მთელმა ესე იგი ამ რექტორატის წარმომადგენლებმა ლექტორებმა მოაწერეს ხელი ანტისახელისუფლებო დეკლარაციას და მე ამაზე ანალენა ბერბორკმა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა მხარდაჭერა გამოუცხადა. ისე იგი წარმოგიდგენიათ როგორ აკვირდებიან და მოვლენეს რომ ილია ჭავჭავაძის უნივერსიტეტში რომ რაღაც აქ ხდება გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ეხმიანება ამ ყველაფერს და მხარდაჭერას უცხადებს აი ამ სოდომისტებს რომლებიც იქ არიან შეკუნჯული და დიდი ხანია ვიძახით რომ ილია ონი არის ბუდე აი ამ გარყნილების ამ სოდომისტების და ქვეყნის მტრების რა უნდა გამოვიდეს ვინ უნდა გამოვიდეს აკა მაინტერესებს ნორმალური ამ უნივერსიტეტის კედლებიდან და ვიღაცა რო აბარებს ვეუნები შვილო არ გიდა ნუ აბარებ ამ უნივერსიტეტში მეთქი იმიტომ რომ შეიძლება ის ადამიანი ნორმალურად ესეთ ხელში ხა ზედანიების ხელში მაისურაძეების ხელში და ადამიანები რომლებიც ლაპარაკობენ რომ 10-ანს დაგიწევთ თუკი აქციაზე სერვს გადაიღებო როგორ შეიძლება ამ ყველაფერ და ანუ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრია ჩართული ამერიკის ელჩია ჩართული ეს სოროსი ეს ევროკავშირის მთელი წარმომადგენლობა ევროკავშირის ყველა ელჩობა შეუტანა დოკუმენტი ჩვენს ხელისუფლებას რომ ჩვენო კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით და ფრენებსო და აქედან გამომდინარე ხელისუფლებამ უნდა იცოდეს რომ თუკი კარდინალურ ნაბიჯებს არ გადადგამს ეს შეუძლებელია ეს ყველაფერი ესე დამთავრდეს. იგივე ამ რუსების დევნა ახლა ჩემმა ორგანიზაციამ უფლება დამცვდა გაერთიანება აი პარასკევს შევიტანეთ განცხადება პროკურატურაში რომ 239 პრიმა მუხლით დაისაჯონ ეს ნაცექტის წევრები რომლებიც დევნიან რუს ეროვნების მოქალაქებს. იქ წერია რომ ეთნიკური შუღლის გაგვივება არის დანაშაული. ეხლა მთელი ეს მედია წელს ყველა დასაჭერები არიან ეს ფორმულა სტევე პირველის და აი ამ ტელებორდელების ჟურნალისტები და ხელმძღვანელობა იმიტომ რომ რასაც ესენი აკეთებენ ეს არის ეთნიკური შუღლის გაღვივება. რა შუაშია მოდის მოქალაქე ისვენებს ის კადიროველი ის ჩისა ეს ისა და დაძდევენ ესე იგი რესტორნებში დაძდევენ აი აქ მეებში სადაც კი ისვენებენ და რა ვიცი ბოლო რაღაცა ფატალურად არ დასრულდეს და ამიტომ ესე ამერიკის ელჩის რაღაცა დაკრუზე თუ ვიმავ შვებით რომ ვაიმე იმას არ ვაწყენინოთ ვაიმე ეგრე არ გამოვა ეხლა რა არ შეიძლება ესე მოკიდეთ აი ამ არარაობებს ხელი ეხლა აი ტურისტული სეზონი მოდის ბატონო ჯაბა აი ვინ ჩამოვა საქართველოში მითხარი არეულობები დაიწყო უკვე ეხლა გაიხსნა უკვე ეს არეულობის სეზონი გესმით ეხლა დაждდებიან პარლამენტში აჭარაში შეუვარდებიან იქ ხაჭაპურში ჩაუფურთხებენ იმას ვერ ეს გაშუქდება კარგად როგორც ხდება ხოლმე იმ რუსეთში და იმ ბელარუსში და მაინტერესებს ერთი ვინ მოდის აქა ტურისტი ამერიკელები ომში კი არა ტურისტებად არ მოდიან საქართველოში და ვინ ჩამოვა ამ ქვეყანაში ანუ უნდა რომ კიდევ ტურისტული სეზონი ჩავარდეს და კიდევ ძიმე მდგომარეობაში ჩავარდეს ჩვენი მოსახლეობა ყველაფერი კეთდება ზუსტად აი გავრილოვის სცენარს გავს ეს ყველაფერი